დღეს საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, 14 აპრილი დედაენის დღე არის და ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ ამას და ამ დღესთან დაკავშირებით ქეთევან ბუდაღაშვილმა გადაწყვიტა რომ ესტუმროს ხელოვნების სასახლეს იმისთვის რომ ნახოს რა არის იქ დაცული და მეც გვეტყვის ახლა თავად ქეთევან მოგესალმები. Дело მშვიდობისა, ნუცა როგორც აღნიშნე 14 აპრილი უახლეს ისტორიაში ნამდვილად არის ერთ-ერთი გამორჩეული დღე და ვერ დავიწყებთ ამ ჩართვას ისე რომ არ გავიხსენოთ ზუსტად 45 წლის წინ განვითარებული მოვლენები ჩვენს ქვეყანაში. 1978 წელს საბჭოთა ხელისუფლებამ ქართული ენისთვის სახელმწიფო ენის სტატუსის ჩამორთმევა გადაწყვიტა და უნდა გაბატონებულიყო რუსული ენა. მაშინ აკაკი ბაქრაძეს უთქვამს: ქართულს კონსტიტუციურად ართმევენ სახელმწიფო ენის ფუნქციას და ჩვენი ხალხი იმოქმედებს მდგომარეობის შესაბამისად. მისი ეს სიტყვები გამართლდა და მალე რუსთაველის გამზირზე რამდენიმე ათასი ადამიანი წინ აღუდგა საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობას და არ დაუშვა ჩვენს ქვეყანაში, რომ ჩამოერთმიათ ქართული ენისთვის სახელმწიფო ენის სტატუსი. შედეგი იყო ის, რომ ჩვენ ახლა თავისუფლად ვსაუბრობთ მშობლიურ ენაზე და მადლობა უნდა გადავუხადოთ ყველა იმ ადამიანს, ვინც მაშინ იცავდა ქართულ ენას. ჩვენ კი ახლა როგორც აღნიშნეთ, ვართ ხელოვნების სასახლეში, სადაც ინახება უნიკალური მასალა იაკობ გოგებაშვილთან დაკავშირებული და ამის შესახებ შემოგვიერთდება ჩვენი მასპინძელი ლალი ხოსიტაშვილი, ხელოვნების სასახლის საგამოფენო დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ჩვენ ახლა მასთან ერთად ვისაუბრებთ ადამიანის შესახებ, რომელიც ამბობდა: ენა თვითონ არის სიცოცხლე, ის აერთიანებს ხალხს და როცა ისპობა ენა, ისპობა ხალხიცო. და იაკობ გოგებაშვილმა საქართველოს უმძიმეს პერიოდში შეგვიქმნა და დაგვიწერა წიგნი „დედაენა“ და რას წერდა ის დედაენის შესახებ: „დედაენის დაწერას გაცილებით ნაკლები დრო მოვანდომე, ვიდრე მის დაცვას“, ამბობდა იაკობ გოგებაშვილი. ლალი, დილამშვიდობისა, მადლობა მასპინძლობისთვის. როგორც აღნიშნეთ, უნიკალური მასალა ინახება თქვენთან. როდის გადმოეცა ეს მასალა ხელოვნების სასახლეს და რა ნივთებზეა საუბარი, მოგვიყევით? ჩვენთან უნიკალური კოლექცია წარმოდგენილი, მისი პირადი ნივთები. 2014 წელს გადმოვიდა ხელოვნების სასახლეში ეს კოლექცია. არსებობდა იაკობ გოგებაშვილის სახელობის პედაგოგთა კავშირი, რომელიც მის ამ გაბნეულ ნივთებს აგროვებდა წლების განმავლობაში და აი ეს არაჩვეულებრივი კოლექცია, როდესაც ეს კავშირი დაიშალა, მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ხელოვნების სასახლეს გადაცემოდა. ეს ნივთები მანამდე განთავსებული იყო კულტურის სამინისტროს სივრცეში. აქ არის მისი ხელნაწერები, სამეული ხო, როგორც ხედავთ? ავეჯი ხელნაწერები, ორი ლამპა, საწერი მაგიდის მოწყობილობა, რომელიც მარმარილოსგან არის დამზადებული, წიგნების კარა და მისი პირადი ნივთები. აი იქ ხედავთ ძალიან საინტერესო ფიგურას, ხო? აი ამ სივრცეში არის წარმოდგენილი სამეული, მაგი და ლამპა. ჩვენ ვიცით, რომ წერის დროსაც იყენებდა იაკობ გოგებაშვილი ლამპას და დედაენა სწორედ ამ ლამპის შუქზე დაიწერა. ასევე პატარა ქანდაკება, მძლეოსანი, რომელიც ძალიან უყვარდა დიდ მწერალს და ყოველთვის თავის სამუშაო მაგიდაზე ედო ხოლმე. იაკობ გოგებაშვილის წერილებში ყოველთვის ვკითხულობ აი თანამედროვეობისთვის მნიშვნელოვანი საკითხებსაც, მაგალითად განათლების შესახებ ის წერდა, რომ აუცილებელია ქალებმა და ვაჟებმა მიიღონ ერთნაირი განათლება. ამასთან ძალიან საინტერესოა მისი ანდერძი, რომელიც 1912 წელს, ხო, სიკვდილამდე ცოტა ხნით ადრე დაწერა. ეს ანდერძი ძალიან საინტერესოა, რომ ინახება თქვენთან და თუ შეგვიძლია რომ მაყურებლისთვის ამოვიკითხოთ პატარ-პატარა დეტალები ანდერძიდან. მე ქვემორე ხელის მომწერი იაკობ სიმონისძე გოგებაშვილი, სრულ ჭკუაზე მყოფი საღი გონებისა და მიღსიერების, ჩემი გარდაცვალების შემთხვევაში ვაცხადებ ჩემს ნებას სურვილს. მორჩი ჩემ სამსახურს ჩემი ხალხისთვის, რაც რჩება ჩემი სიკვდილის შემდეგ, დიდი ნაწილი ისევ ჩემსავე ხალხს მოხმარდეს. ჩემს ბიბლიოთეკას ვუანდერძებ ქართულ მოსახლეობას, ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, გადაეცემა მიწის ნაკვეთი ვერაზე, ამავე საზოგადოებას მე ვავალდებულებ შემდეგ პირობებს: ჩემი ხელმძღვანელობის ყოველწლიური შემოსავალი ხარჯი წერაკითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ დააფუძნოს და შემოუნახოს და შეინახოს დაწყებითი სკოლა ჩემს მშობლიურ სოფელ ვარიანში, რომელიც თავად მე შექმნა თავის სახლში, ხო? თავის სახლში. და ასევე უწესებს სტიპენდიებს სტუდენტებს და წერს, რომ
უმთავრესად ყველაზე ნიჭიერ სახალხო სკოლის წარმატებით კურსდამთავრებულ ბავშვებს გლეხების, მუშებისა და ღარიბი სახალხო მასწავლებლის შვილებს გაუგრძელონ სტიპენდია, რომელსაც ის თავის სიცოცხლეში აკეთებდა. აქვე არის იაკობ გოგებაშვილის პასპორტი, ხო თუ არ ვცდები? აქვე არის მისი პასპორტი და ღია ბარათი, რომელზეც არის გამოსახული წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ემბლემა. Მე აუცილებლად მინდა ვუთხრათ მაყურებელს, რომ ხელოვნების სასახლეს აქვს ძალიან საინტერესო საგანმანათლებლო პროგრამა, როგორც დაწყებითი კლასის მოსწავლეებისთვის, ასევე მოზრდილებისთვის, და ეს პროგრამა ეხება რაც ძალიან სასიხარულოა ქართულ ენას. რას უყვებით აქ მოსულ მოზარდებს და რა აქტივობებში შეუძლიათ მათ რომ ჩაერთონ? ქართული ამბანის საიდუმლო, ასე ქვია ჩვენს პროგრამას. ყოველთვის აი ამ დღეს მუზეუმში არის განსაკუთრებული შრიამული და უამრავი ბავშვი გსტუმრობს. პროგრამაზე ჩვენ მათ ვუყვებით ამბანის განვითარების ისტორიას, რა საფეხურები გაიარა ქართულმა ენამ და მწერლობამ, როგორ მოვიდა დღემდე და აუცილებლად მათ აქვთ ძალიან საინტერესო პრაქტიკული სამუშაო. ახლა მე ხელში მიჭირავს სწორედ ის თხელი წიგნი, ასე ვთქვათ, დედაენა, რომელსაც იყენებენ პრაქტიკული მუშაობის დროს ბავშვები ჩვენთან. ეს უნდა გააფერადონ გარედან, შემდეგ შიგნით. თხელი საინტერესო ამბავია ასეთი, ასე იწყება ხო დედაენაც და ჩვენც ასე დავიწყეთ. აქ არის დატოვებული ადგილები, სადაც ბავშვები წერენ თავის სახელს, გვარს, სკოლას და მეორე გვერდზე ძალიან საინტერესო თამაშობანა აქვთ, ასე ვთქვათ. დიახ, აქ არის პატარა ფიგურები მოცემული და ცარიელი უჯრები დატოვებული ზემოთ. ესე იგი სიტყვის პირველ ასოს წერენ უჯრაში და გამოდის ქართული ანდაზა. ძველი ქართული ანდაზები უნდა აწყონ. ყველა ბავშვს ხვდება განსხვავებული ანდაზა. აი მაგალითად ხვლიკი ხ-ზე იწყება ხო, 6 ე-ზე. ხე ნაყოფით იცნობა. აქ ამ ანდაზას გაშიფრავენ, როდესაც მათ მოუწევთ გაცნობა. ასევე მოცემული გვაქვს საზედაო ასოები. ყველა ბავშვს ხვდება განსხვავებული, იმიტომ რომ ეს არის ჯგუფური სამუშაო და მოდის მინიმუმ 15 ბავშვი ჩვენთან. აი ზურგიც ასეთი. ძალიან საინტერესო აქტივობები გაქვთ ენასთან დაკავშირებით. კი ბატონო. და მინდა რომ მეორე ოთახშიც მოვასწროთ გადანაცვლება. კი ბატონო. და მინდა რომ ისე ვიაკობ გოგებაშვილს დაუბრუნდეთ და მის დედაენას, იმიტომ რომ განსაკუთრებული პასუხისმგებლობით მოეკიდა განსაკუთრებით ამ წიგნს და მის არქივებში ინახება მასალები, როგორ აზუსტებდა, როგორ ცვლიდა, როგორ სწავლობდა თავად ვიაკობ გოგებაშვილი თითოეულ სიტყვას და თითოეულ დეტალს, რომ შემდეგ მომავალთაობებს გაადვილებოდათ სწავლა ქართული ენის. და თქვენთან ინახება კიდევ ძალიან ძალიან პატარა წიგნი, ხო, ასეთი პატარა პირველად ვნახე. ვერცხლისგან დამზადებული მინიატურული დედაენა, ესეც გახლავთ იმ კოლექციის ნაწილი, რომელიც გადაეცა ხელოვნების სასახლეს. იაკობ გოგებაშვილის პირადი კოლექციიდან არის ეს პაწაწინა დედაენა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ საინტერესო მასპინძლობისთვის და დედაენა არის წიგნი, რომელსაც დაუდგეს ძეგლი და ამის შესახებ ჩვენ ძალიან მალე ვნახავთ ჩვენი ჟურნალისტის ძალიან საინტერესო სიუჟეტს და იქამდე მინდა რომ დღევანდელი ჩართვა ისევ იაკობ გოგებაშვილის სიტყვებით დავასრულო. ფიქრობ რომ ეს სიტყვები ძალიან თვალსაჩინოდ გვიჩვენებს თუ რატომ არის დანაშაული რომ ადამიანებს წაართვა საკუთარ ენაზე საუბრის უფლება. დედაენა გარეგნობით როდია ადამიანის არსებასთან შეკავშირებული? იგი როდის გავს ტანის ამოს, რომლის გამოცვლა ადვილად და უვნებლად შეიძლება. მას აქვს ღრმად გამდგარი ფესვები ადამიანის ტვინში, ნერვებში, ხმის ორგანოებში, ძვალსა და რბილში, მთელს ვის ბუნებაში. იაკობ გოგებაშვილი, მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა აქეთევან. დიდი მადლობა აქეთევან და ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ თითქმის 5-10 წლეულს თვალი გადავალოთ ხოლმე და აი არ დავივიწყოთ მართლა რა გზა გავიარეთ და რამდენად ზვირფასია, გარდა იმისა რომ 101 შეხვედრით გვიყვარს ჩვენი ენა, რამდენად ზვირფასია შევინარჩუნოთ ის რაჯისთვისაც ჩვენმა წინაპრებმა მართლა ძალიან ბევრი იბრძოლეს და ის რომ ჩვენ გვაქვს დღეს ქართული ენა ჩვენი ერის იდენტობისთვის, ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს ჩემი სიტყვები არ არის, დიდი ილია სიტყვების, რა თქმა უნდა, გვახსენებ.